მე არ ვიქნები შენი სტუმარი ფრიდონ ხალვაში. თბილისო, მე რომ შენთან მოვედი სიყვარულივით ვიდეკ მდუმარი. მე უნდა ვიყო შენი პოეტი, მე არ ვიქნები შენი სტუმარი. Ну да мизахებს სტუმარს, იმიტომ რომ უშენობა ჭირდა ასწლობით შვილი მშობელთან ვეღარ მოვიდა, ვეღარ იცნობდა ნაცნობს ნაცნობი. მე მარადიცში დამრჩა მარჯვენა ხიხანის ციხედ ვიყავ ქცეული და შენი სიტყვის გადასარჩენად ილეწებოდა ჩემი სხეული. რაგლოვად ვიყავ, რა დასანახი, ჭოროხს მეწამულ ფერში უულია საქართველოში ალბათ კალმახი. მიტომ სისხლის ფრად დაწინწკლულია, გამომივლია ჭირი ყოველი, სიმღერაც ვიცი, დარდის მოთმენაც, მე ჭოროხს გაღმა ორი სოფელი, დამრჩა ნახევარ ქართლის ოდენა. ვის უშენობა დედა მიტირა და შენი წიგნი ხელში ეჭირა, მე შენი მტკვარის ერთი ზვირთი ვარ, მე შენი მიწის ერთი კენჭი ვარ, მე შენი ჩანგის ერთი სიმი ვარ და შენი ზეცის ერთი მერცხალი. მე საქართველოს დიდი სიმღერა კერძში ჩავინთე ვით ნაკვერცხალი. თბილისო, მე რომ შენთან მოვედი სიყვარულივით ვიდეკ მდუმარი. შენი შვილი ვარ, შენი პოეტი, მე არ ვიქნები შენი სტუმარი.